შვიდა მომიკუფე ხო ეს რა საყარელი თულია მოკლედ აქედან უჭჭიდები რა აა მოწიოთ ცოტა ხოს ესე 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 ჩავწიოთ ახლა სკანი ცოტა დავაჩალოთ აჰა ხა პირდაპირ ჩანვარ ესე იგი ამ საარჩევნო კამპანიების შეხვედრაზე ჩვენ გავახსენებით ხოლმე ხალხს საარჩევნოთ ხალხს გulisხობ, ხალხს კი არა თვითონ მოსახლეობას, არამედ გulisხობ მედიას, პარლამენტარებს და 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 ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება არ გაგიკვირდეთ პოსტეფაუში თუ მიიღيلات, იმიტომ რომ ინტერვიუ ჩაიწერეს ჩვენგან და ინტერვიუში მაინტერესებს ხო რაამდენ აა რაამდენ ისეთ რამეს ა მოჭრიან, რაც მნიშვნელოვანი რაც თქვი და ან ეს დატოვებენ და რას დატოვებენ და რას მიჭიმოჭიიან, მაინტერესებს პოსტეფაუზე, მეგობრებო, თუ მიხილეთ, გამომიგზავნეთ ვიდეო, ხო? იმიტომ რომ ეხლა ჩავწერე ინტერვიუ მათთან. აა, ესე იგი, შეთანხმება არ გამიკეთებია მე მათთვის, რომ აა, თუ ამოჭრიდნენ და მიჭრიდნენ მე მათ არ მივცედი უფლებას რომ ჩაეეძერათ, მაგრამ აა ეხლა ნანობრო რატო არ შევთახდი წინასს რომ ამოჭრა არ შეიძლება. კარგი, არ აურუშავს მეგობრებო, ვნახავ ჯერ რას დადებენ და მე ამასთან დაკავშირებით კიდე ჩავწერ ვიდეოს. ეხლა რაც შეxlabel, დავჭით ამ თემაზე და გეტყვით რა. როდესაც წინას საარჩეულო კამპანიებს იყებენ ესნიშოვანი პირები, მინდა გითხრათ რომ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს შანსი კეთილად და შესაძლოა თქვათ აი მაგალითად 2020 წელი იყო თუ არსები თუ 21 წინა საარჩევნო კამპანია რომელი იყო როცა ხიდაშელ მოვიდა აქ ჩვენ სოფელში და დაგვპირდა რომ გავიკეთებდა გზას, მოკლედ გზა დამთავრდებოდა 2000 გურцლამდე უკვე, კიკეთე გადამომალი გზა ასულეთი და დაახლოებით 15 წუთში იქნებოდით თვილიში და ასე შემდეგ. მ 2024 წელი დაიწყო და დღემდე გზა არ დაწყებულა, მეგობრებო. ასე რომ ხიდაშელის ეს წინა საარჩეულო მ კამპანია ჩაიშალა და მე მას აღარ ვენდობი. ეხლა იყვენ კიდე ხვები მოსული, ხვებმაც ინტერესი გამოთქეს ამ სოფლის ახშენობლოვისტის და ნახოთ აბასენი რა სი沢ვენ მეგობრებო აა და თუ კი თქვენ აი მაგალითად მე რას ქეობნებით იცეთ ხოლო პარლამენტარები ჩვენ რა ფერს გუშვლეიან ჩვენ უნდა თავად ვიაქტიუროთ იმაში რომ ჩვენ თავად ვიღოთ ამ სופლის აღმშენებლების მომთხოვნიც აი მაგალითად მოვიდნენ თქვენთან წინასა შეარჩენო კამპანიით ხო აი მაგალითად ის რა მას გაგიკეთებთ იმას გაგიკეთებთ და იმას გაგიკეთებთ უნდა დაასწობოთ და უთხრათ ჰეი მოიცა ცოტ ც მოდი აქ შენ მოდი აქ შენ ჩემთან მაინტერესებს შენ როცა მპირდები ამას მე რა როლი მაქვს იქ იმ სიტუაციაში, ხო? თუ თქვენ ამ სურვილს არ გამოთქვამთ, მეგობრებო, დაივიწყეთ ეს საარჩევნო კამპანიები, ჩაივიდეს ისე, როგორც მოვიდა. ანუ არაფერი არ გაკეთდება. თქვენ თუ უყურებით არ დაიჭირეთ ის ხალხი და არ ეს თითი არ დაუგნეთ. ისე კი არ ესე უყურებენ, აა რა კარგია, მოგვაკითხეს და ეს თვალებიგანაბულები და გაბწchinenულები რო უყურებენ ხოლმე ამ პარლამენტარებს. ਇჭი რა მეგობრებო, ან პარლამენტარებს და დაუწიოთ ყურები და უთხრათ რა რომ აბა თქვენ ახლა რასაც გვპირდებით, ჯერ გააკეთეთ, ჯერ გააკეთეთ და მერე დაუჯერებთ თქვენსას. ხდები? ან კონკრეტულად მითხარი მე სად შევხვდა მაგროლში, ხო? ა მ რამდენსაც მოატყუებინებთ თავს, იმდენს მოგატყუებენ, იმდენს თავსი კარგად შეაგარტყავენ, წამოგარტყავენ და პანჩურსაც ამოგარტყავენ, მეგობრებო. თუ თქვენ არ დადექით მყარად, თუ თქვენ არ დადექით თავად აქტიურად, რომ თქვა, მაგრამ მაგალითად, აი, მაგალითად პროექტი შემოგთავაზეს. პროექტი ხო შემოგთავაზეს ჩვენ სოფელში მაგალითად აქ. გააკეთეს შვავების კუჩა. შუა ბისკუჩა რო გააკეთეს სოფლის მოსახლეები, ერთი არ დაასახმეს, ჩამოიყოლეს მარეულიდან ვიღაცები და ისინი ნუ რაღაც რაც გააკეთეს, ისინი ინგრევა ეხლა, მაგრამ ქართოლებიც ამას უკეთესად ვერ გააკეთებდნენ. მართალი გითხრათ, ქართოლები ხელოს ხელოსნობაში კარგები ვერარია. ანუ, როგორ გითხრათ, ეხლა მე ჩემი გამოცდილებიდანაც და ნახიმაქ, ქართელი გაკეთებული რაც არის ყველაფერი, ყველაფერი მალე ინგრევა და თუ ის ხრობი აკეთებენ ისიც მალე ინგრევა, თუმცა ხო, ცოტა დიდი ხანი ძleps. აა, ვერ ვერაფერს ვერ მოგატყუებენ, თქვენ თუ არ მოიწუებთ თქვენი თავი. თქვენ თუ დადექით და აი ვიღაცები მოვიდნენ და ეს შეცისინეთ ტუალეტში და აჩვენეთ თქვენი სუსტი მხარე, სუსტი მხარე ის არის რომ აი იმენ გენდობი ყოველაფერი. კი არ გენდობი კი არა. და ჯექი და წა თვალის თვალი თვალი სწორდე პირი პირი სწორე, ესე დაელაპარაკე რა. ის რომ პარლამენტარია შენ შენ ზი აღმატებული არ ამით პირიქით ის არის შენ სამსახურში და შენ გაქვს მასთან ამის სათქმელი და არა პირიქით ხდები აი ეს როლები გვაქვს ჩვენ თქვენ გასაგები მე მე გაგებული მაქონდა თქვენ გაქვთ გასაგები ეს ზოგი ერთებს რომლებიც ეს ღმერთად მიიჩნევთ იმ ხალხს ვინც თქვა მოდიშ და ძალაუფლება აქვს ძალაუფლება არავის არ აქვს შენს გარდა შენ თუ არ მისცემ მას ძალაუფლებას მას არანაირ ძალაუფლება არ აქვს. ამიტომ გამოდის რომ შენს მიסי თანასწორი ხარ აბსოლუტური და თუ შენ არ მოგეწონა მიסי მოქმედებები, მიסי საქციელები, მიסי ქმედებები, შენ შეგიძლია ხმა ამოიღო. და ამოიღე ხმა, ამას შეიძლება უვნებდით, ამოიღეთ ხმა. თქვენ თუ ხმას არ ამოიღებთ, ყოველას ისე gauva და ყველა ისე გამოგიყენებთ როგორც მათ სურთ. მეტი ამას არაფერი დაერ twists, იმიტომ რომ ეს არის ბუნების კანონი. როგorts გამოაቀርებინებ თავს, ისე გამოგიყენებე. ოკეი. ამიტომ იფიქრე შენს თავზე, კრიტერული გასწავლე, შენი თავი შეიყვარე ჯერო, გაიგე, რას ნიშნავს საკუთარ თავის სიყვარული, გაიგე, როგორ უნდა შეიყვარო თავი და პრაქტიკაში როგორ უნდა გაახორციელო ეს შენი თავის მიმართ სიყვარული. მარტო ესე კი არო თავში გიყვარდეს და იცხხდერო, აი მე მიყვარს შენი თავი. პრაქტიკულად, რაში გამოიხატება, რომ შენ შენი თავი გიყვარს? დაგისვია ეს კითხვა, შენი თავისთვის შედესმე? არა, ხო და აწი დრო არ დაуса შენს თავს. პრაქტიკაში როგორ გამოიხატება და რაში აჩვენებ ხა შენს თავს, რომ შენ შენი თავი გიყვარს, რომ შენ შენი თავის მიმართ სიყვარულით ხარ აღჭურული. ჰა, მე გوني მორჩილა პარაქს. განშილებებით, მეგობრებო, ახლა სხვა თემაზე გადავალ და სხვა ლაივს ჩავწერ.